გამოშვებებში მანამდე საქართველოს ენერგო სექტორში დაგეგმილ საინვესტიციო პროექტებზე მსჯელობენ ამ წუთებში სასტუმრო რედისონში. ბიზნეს კლიმატი ქვეყანაში და ახალი ჰესების მშენებლობა დისკუსიაში საინვესტიციო სააგენტოს უფროსი და ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე მონაწილეობენ. დეტალებით ჩვენი კორესპონდენტი სანდრო ჯუფალაკიანი შემოგვიერთდება ქრონიკის ეთერში. სანდრო, გისმენთ. საქართველოს ენერგეტიკაში ოახლოს წლებში დაახლოებით 2 მილიარდი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება, განცხადება ამის შესახებ ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე ილია ელოშვილმა ნავთობის, გაზისა და ინფრასტრუქტურის მე-12 საერთაშორისო კონფერენციაზე გააკეთა. საუბარი ახალი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობაზე და უკვე მიმდინარეობს 15 პროექტზე აქტიური სამუშაოები, ასევე საუბარია ქარის რესურსის ათვისებაზე და ოახლოს წლებში შესაძლოა 10-დან 20 მეგავატამდე სიმძლავრის პირველი ქარის ელექტროსადგური შემდეგ საქართველოში. რამდენად მიმზიდველია საქართველოს ენერგეტიკა უცხოური ინვესტიციებისთვის ამ კითხვით ფორუმის მონაწილეებს მიმართეთ? დიდი პოტენციალი არის საქართველოს ენერგეტიკაში ინვესტიციების მოზიდვისათვის, განსაკუთრებით ჰიდრორესურსების ათვისება არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. ასევე გარკვეული პოტენციალი გააჩნია ქარის ენერგეტიკას, მზის ენერგეტიკას უფრო შორეულ პერსპექტივაში და კარგია, რომ ამგვარი კონფერენციები ამახვილებენ ყურადღებას აი ამ საკითხებზე. გამომდინარე იქიდან, ჩვენი გეოგრაფიული მდგომარეობიდან, ინვესტორებს ძალიან აინტერესებს საქართველო, აინტერესებს სხვადასხვა სახის ინვესტიციები ამ სფეროში და მე მგონი ეს კონფერენცია უცდად იმისთვის არის, ანუ მთავარი მიზანი ამ კონფერენციის არის ის, რომ ეს ინტერესი უფრო გაზარდოს და უფრო რაღაც კონკრეტულ პროექტებამდე მიიყვანოს, რასაც პრინციპში ასრულებს უკვე. სტაბილური უნდა იყოს ფასები იმისთვის, რომ ეკონომიკის დანარჩენმა დარგებმა ელექტროენერგია ყველა სჭირდება აბსოლუტურად, რომ იცოდეს მისი ხარჯი რა იქნება ამ კუთხით. აქედან გამომდინარე ალტერნატივა იმას არ აქვს, რომ ჰიდროელექტროსადგურები საქართველოში უნდა აშენდეს და რაც შეიძლება მეტი გამომუშავება ქონდეს როგორც შიდა მოხმარებისთვის, ასევე ექსპორტით გასა და იმდენად რამდენადაც ჩვენ რესურსები ბევრი არ გაგვაჩნია, მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ ეს რესურსები ისე, რომ არ დაზიანდეს ბუნება და გარემო. ნავთობის, გაზისა და ინფრასტრუქტურის მე-12 საერთაშორისო კონფერენცია თბილისში გუშინ გაიხსნა. ფორუმში მონაწილეობა მიიღეს საქართველოსა და უკრაინის ენერგეტიკის მინისტრებმა. დიდი მადლობა თბილისში მიმდინარე ფორუმის დეტალებზე სანდრო ჯუფალაკიანი საუბრობდა.